გამარჯობა მეგობრებო, რაზე გაწუხებთ? ეხა რა ხდება? ნეაპოლში გავხდით გასაქცევები. მოკლედ ძალიან მოკლედ გეტყვით რა ხდება. დელაურენტისმა დაურეკა ჟორას. ჩეცედეო, მართლა ბრუნდებაო? ხო და ჟორა მითხარო, ეხა შენ მაგისტვის არ დარეკავდიო, რა ხდებაო, მითხარიო და მოკლედ ჯუნტოლიო მიდისო რა, დიდი ალბათობითო იუვეში მიდისო რა და ძალიან მეწყინა რა, ეგრევე გამოვარტვი ტელეფონი და მეთქი მე ჩამოვალ დაველაპარაკებითო რა და თქვენც უნდა წამოხვიდეთ რა, ეხა მარტო მე რო ჯუნტოლის დაველაპარაკო, ისეთი თემაა რა, თქვენც უნდა იყოთ იქ რა და კროკო ეარვეისთან მივედით რა, რომ თვითფრინავი გჭირდება თქო. ეგ რაღაც გამზადებულები იყვნენ, ინფლუენსერები მიდიოდნენ და ჩამოყარეთ ესენი თვითფრინავიდან და ჩვენ უნდა წავიდეთ მოკლედ რა და ჯუნტოლის ამბავი, ან უნდა დავტოვოთ ჯუნტოლი, ან სხვა სპორტული დირექტორი უნდა ვიპოვოთ. პიტერ კენიონს ფიქრობ მე. ყებო, შენ ხო არ გაქვს კონტაქტი ხო ვაიბერი მაგის ის? ეხა რა ხდება? ერთ გამარჯვებულს წავიყვანთ ნეაპოლში და ის გამარჯვებული ასევე წამოიყვანს პლუს 1-ს რა. ორკაციანი საგზური გამოდის რა. გამარჯვებულის გამოვლენას რაც შეეხება, ვთამაშობთ ანგარიშის გამოცნობაზე. სამი თამაში გვექნება: ინტერი მილანი, სიტი რეალი და მიდლსბრო კომენტარი. ოთხშაბათს არის მიდლსბრო კომენტარი ჩემპიონშიპში, მოგეხსენებათ, ჩემპიონთა ლიგა საერთოდ არ აინტერესებთ და მაინც თამაშობენ ხოლმე. თქვენ უნდა დაწეროთ ანგარიშები კომენტარებში, YouTube ჩვენი გადაცემის კომენტარებში, სამივეს ანგარიშები. ვინც დასვამს სუსტ ანგარიშს არის 5 ქულა ერთ თამაშზე, ვინც და სხვაობას გამოიცნობს უბრალოდ 3 ქულა და უბრალოდ შედეგის გამოცნობა 1 ქულა, ვერაფრის გამოცნობა 0 ქულა. მე რა დავაჯამებთ ამ ქულებს და გამოვავლენთ გამარჯვებულს. თანაბარი ქულების შემთხვევაში მიენიჭება უპირატესობა უფრო ადრე დაწერილ კომენტარს. სულწოვანი უნდა იყოთ მეგობრებო, რომ წაგიყვანოთ ნეაპოლში, იმიტომ რომ დელაურენტისი ცოტა ისეთი კაცია რა, იქ რას იკისრებს? წინა ჩასვლაზე ისეთები იკისრა, რომ იქ არასულწოვანს ვერ წამოგიყვანთ. პლუს 1-საც ვისაც წამოიყვანთ, ეგეც სულწოვანი უნდა იყოს. ვიმეორებ, სამი თამაში გვაქვს: ინტერი მილანი, სიტი რეალი, მიდლსბრო კომენტარი. ანგარიში 5 ქულა, ზუსტად ანგარიშის გამოცნობა 5 ქულა, სხვაობის გამოცნობა, ფრეც ითვლება სხვაობის გამოცნობა 3 ქულა, უბრალოდ შედეგის გამოცნობა 1. 15 ქულა მაქსიმუმი ამ სამ თამაშზე რაც შეიძლება აიღოთ. ძალიან საინტერესო ამბები გველოდება. კომენტარები შეწყდება სამშაბათს ინტერი მილანის დაწყებამდე 1 წუთით ადრე რა. 22:59? ხო. მოკლედ ესე ვთქვათ რა, საჯი სანამ ჩასტვენს, რო ჩასტვენს დამთავრდება უკვე კომენტარების მიღება. ჩვენც ვიქნებით, მეც ვიქნები, ესე იგი 20-ში გავფრინდებით თბილისიდან, 22-ში გამოფრინდებით, იქ რო ჩავალთ, ავტობუსს დაგვახვედრებენ, მიგვიყვანენ სასტუმროში. პირდაპირი რეისია, კი ბატონო. თბილისი ნეაპოლი პირდაპირი რეისი. მივალთ, იქ დაგხვდება ავტობუსი, მიგვიყვანს სასტუმროში, მეორე დღეს კიდე მოვა ეს ავტობუსი, წაგვიყვანს მარადონაზე, ბილეთებიც დავრეკე და არის. ნაპოლი ინტერი, ხო, ნაპოლი ინტერი რა, სერიოზული თამაში იქნება. და 22-შიც მე მოვა სასტუმროში ავტობუსი და მიგვიყვანს აეროპორტამდე. ეგეთი ამბავია რა. ერთ პიცას მე დატყებო ვიკისრებთ. ტყებო მიცის იქ კაი პიცები. სად არის, როგორ არის? წამოვყაროთ იქიდან ლეტეები. ლეტეს პრობლემა აღარ გვექნება გადაცემაში, შეგვიძლია მოურწყათ ეს ყოველი. ლეტეები გვექნება ოხრად. ერთი ყუთი ლეტე წამოვიღოთ, გავანაწილოთ. თუ რამე შეკითხვა გექნებათ, მოგწერეთ Facebook-ზე, აღწერაში, ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ჩვენი Facebook გვერდიც. TikTok გვერდს ლინკს, TikTok-ის ლინკსაც ჩავაგდებთ, რისი ლინკიც გვაქვს, ყველაფრის ლინკს ჩავაგდებთ, რაც მოგვეპოვება. უჯარიმოდის მეგობრების ჯგუფსაც გავაკეთებ და მაგის ლინკსაც ჩავაგდებ. ხო. ყველაფრის ლინკი იქნება, რავი, მეტი რა გითხრათ. ეხლა კროკოიარვეის მადლობა, ჩვენს გამო გაანაწყენეს 180 ინფლუენსერი გაანაწყენეს ჩვენს გამო.
პირდაპირ ტრაპიდან მოხსენით ეს ხალხი, რომ გასაქცევები ვარ თქო, ნაწყენი ვარ ამ ჯუნტოლიზე რა, იმიტომ რომ მე დამირეკა, რომ ისაო მეთქი რა იუვენტუსი, ნაპოლი იუვენტუსი ხო იცი ერთად როგორ არიან თქო და რა ვქნაო ჯავახ, იპოთეკა მაქო რაღაცა ისა. მეთქი ხა არ მოსულა რაც არ უნდა იპოთეკა იყოს რა, ეხა აგე 10 ნაკირავებში ცხოვრობს აგე, მაგალითად იუვენტუსში კი არ მიდის კაცი, ხო? მადლობა კროკოიარვეის, მადლობა ნაპოლის რო არსებობს. უჯარიმოდ გამოიწერეთ. გეტყვით რატო, ეხა წინაპირობა არ არის უჯარიმოდის გამოწერა, ისედაც შეგიძლიათ მოიგოთ, მაგრამ ჩვენ კიდე გავათამაშებთ რაღაცებს, ეხა გაისად შეიძლება მამარდას თამაშზეც წავიდეთ. მიქაუტაძეს თამაშზეც წავიდეთ, ეხა 1000 ტრანსფერი გაკეთდება და გაისად დიდი გეგმები გვაქვს და კონდეთ გამოწერილი რომ რაღაცა რომ მოხდება, ამოხდება იქ ზარისღილაკი, გეტყვით რომ აი რაღაცა პონტია რა და რომ საქმის კურსში იყოთ რა. მოკლედ უჯარიმოდიც გამოიწერეთ, ვიდეო გააზიარეთ, რომ სხვებმაც გაიგონ რომ გათამაშება და შეიძლება ნეაპოლში წავიდნენ, ეხა უხერხული იქნება რომ არავის უთხრათ. თორე ეგრე ავდგებოდი, ვინმე ძმაკაც წამოვიყვანდი და საერთოდ არ გეტყოდი თქვენ რომ გათამაშებაა და რაღაცა. მოდი ყველამ ვითამაშოთ და ვინც მოიგებს ის წავა რა ნეაპოლში რა. ეგ არის ხო, მეტი არაფრის თქმა არ მინდო და კვირა დღეს გამოვარდი ეხა 1000 საქმე მქონდა მეც, მაგრამ ეხა ჯუნტოლის ამბავმა ძალიან ჩამაფიქრა რა. მადლობა მეგობრებო და პარასკევს ჩვეულებრივად დავბრუნდები.